ხვარდება ან ნახევარზე მეტი. თუ მუსიკოსი გამხვარ, მთელი შენი ცხოვრება იქნება მუსიკალური. მუსიკის გარეშე ვერ ვიცხოვრებდი, ისე მხიარულად. მე ვარ ელენე ბახტაძე, 9 წლის, მე ვიოლინე. მე კონცერტზე ბევრი მონაწილეობა მიმიღია და სცენაზეც დავდგავარ ბევრჯერ. ხანდახან ნერვიულობ ხოლმე, ხელი მიკანკალებს ხოლმე და გამოდის სხვა ჟღერადობა. თუ სხვა ჟღერადობა გამოდის, ეგრე ვაგრძელებ რომ ყველას ეგონოს რომ ეგრე იყოს. და როცა დაამთავრდება ეგ ტაქტი, ვაგრძელებს როგორც წერია. რო ყველას ეგონოს რომ ეხლა სხვა რამე დაიწყო და ეგრე უფრო ბერტაჟს ვიღებთ. როცა ვამთავრებდა კურას ხანდახან თუ რამე შემეშალა შეწუხებული ვარ, მაგრამ თუ ძალიან ბევრი ტაში მივიღე, ბრავოები მესმის, ძალიან კარგ ხასიათზე ვარ და სახშიც ეგრე მივდივარ. ალბათ ნიჭიერს აჭლეთში ვიოლინოს, ფორტეპიანოს, ცალკე სოლფეჯიოზე დავდივარ. როცა მიმთავრდება გაკვეთილი, თავისუფალი დრო რომ აქვს, დასვენება, გამოვდივარ აზოში და რაღაცეებს ვკატავ. როცა ჰოვერბორდზე ვკატავ, მაფიქრდება რაღაც კომპოზიციები, მე ვივარ სახლში და ჩავიწერ ხოლმე ნოტები. მუსიკაზე კი ვფიქრობ, იმიტომ რომ რადგან მუსიკალური ვარ, სულ რაღაც ფიქრები მაქვს მუსიკაზე. მუსიკოსისთვის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია ტაში რაღაც ბრავოები, ბის, აწყნერებს ადამიანს და გონია რომ ყველაფერი კარგად გამოუვიდა. ბოლოს პატარას უფრო უკრავენ რომ ეგონოთ რომ ძალიან კარგად დაუკრეს. რომ არ გვაწყენინონ, ტაშებს გვიკრავენ.